დაიწყე ახალი წელი ასე. ახალი წელი ცარიელი ფურცელია. ყველაფერი, რასაც დაწერ, შენია. როგორ გინდა, რომ დაიწყო? ცხოვრება გიბრუნებს იმას, რასაც გამოსცემ. მადლიერება, სიყვარული, სიხარული, ეს გრძნობები ექოსავით ბრუნდება. თუ ისინი ნამდვილია და გულით იგრძნობ, ისინი შენთან დაბრუნდება. რასაც აძლევ, ის დაგიბრუნდება. და ეს შენით იწყება. წარმოიდგინე, აკეთებ პატარა საქმეს სიყვარულით. შენ აჩუქებ ვინმეს ღიმილს, მხოლოდ ღიმილს. და უცებ ხედავ, როგორ იცვლება ენერგია. შენი ღიმილი ხდება ნაპერწკალი, რომელიც სხვებს აცხობ. ყველაფერი, რასაც აკეთებ, გააკეთე მთელი გულით. ჩადე შენი ენერგია და სიყვარული ყველა პატარა მოქმედებაში. აქ საქმე არა სიდიდეშია, არამედ ნამდვილობაში. დაიწყე ახალი წელი ასე, იყავი მადლობელი იმისთვის, რაც გაქვს. იყავი მოსიყვარულე საკუთარი თავისა და სხვების მიმართ. რასაც აკეთებს, სიყვარულით გააკეთე. ცხოვრება ამას მრავალჯერ გაჩუქებს. შენი ენერგია შენი სამყაროა. იყოს ის სიყვარულით სავსე.